შუადღე მშვიდობის დაბრუნდით ისევე თერჩიროგორ სუკოკითხარით 15 ოქტომბერს მთელი მსოფლიო თეთრი ხელჯოხის დღეს აღნიშნავს ჩვენს დაბრუნდით თეთრი ხელჯოხებით და ვაგრძელებთ თემაზე საუბარს ისევ ჩვენთან ერთად არიან გადაცემის გასული ნაწილის სტუმრები და შემოგვიერთ და ჟანა კვაჭაძე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ შუადღე მშვიდობის ბუნებრივია ბევრი შეკითხვა გვაქვს თქვენთან თქვენ ხართ იმ ცენტრის წარმომადგენელი რომელიც ამზადებს და ეხმარება Pe imediat რომლებმაც უნდა იმუშაონ და ასწავლონ სპეციალური საჭიროების მქონე სხვა ადამიანებს. Შესაბამისად განსაკუთრებულია თქვენი როლი. Თუმცა სანამ სხვა შეკითხვებზე გადავალთ, ჩვენ საუბრობდით სტატისტიკაზე. Დღეს საჯარო თუ კერძო სკოლებში რამდენია ისეთი მოსწავლე, რომელსაც აქვს მხედველობის პრობლემა, საინტერესო. Სამწუხაროდ ამის ზუსტი სტატისტიკა ჩვენ არ გაგვაჩნია რამდენია ის მოსწავლე, რომელსაც აქვს მხედველობის დარღვა, ასევე არ არსებობს ზუსტი სტატისტიკა ქვეყანაში რამდენია ესეთი მოსწავლე, რაც ქმნის. Ვინ უნდა გააკეთოს ეს სტატისტიკა? ქმნის სახელმწიფომ და გააკეთოს. Რატომ არ აკეთებს მას? Ეცეთ რა, დაწყებულია პრინციპში ამის გააკეთება, ხა როგორც გია მახსენა, ამ ყველაფერს დრო სჭირდება, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს პროცესები საქართველოში დიდი ხანი არ არის რაც დაიწყო და სხვა ქვეყნების გამოცდილებასაც თუ გადავხედავთ ყველა ქვეყანაში საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა იმას რომ სისტემა აბსოლუტურად გამართული იყოს. Თუმცა ეს არის სტატისტიკა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ რაც სახელმწიფოს უნდა კონდეს, იმიტომ რომ ამას ეფუძნება შემდეგ სერვისები. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ რამდენი მოსწავლე არსებობს და ზუსტად უნდა ვიცოდეთ თითოეულ მოსწავლეს რა საჭიროება გააჩნია, რომ იმის ამ საჭიროების შესაბამისად დავგეგმოთ, თქვა, ვის რა სერვისი ესაჭიროება რომ სკოლაში. განათლების სამინისტრო ამას აკეთებს, სტატისტიკური განათლების სამინისტროს პრეროგატივა, სამინისტროს ყავს მულტიდისციპლინური გუნდი, რომლებიც მუშაობენ ბავშვებთან სხვადასხვა ტიპის დარღვევის და მათ შორის მხედველობის დარღვევის და შესაბამისად მათ შეიძლება უფრო ზუსტად იყვნენ ინფორმირებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიდრე მე ვარ, თუმცა ჩვენ ვიცით ბევრი სკოლა, სადაც ირიცხება მხატვრობის დარღვევის მქონე მოსწავლე და გარკვეული ნაბიჯები ამ სკოლებისთვის გადადგენილია. მცირე მხატვრულები. გადადო? მცირე მხატვრულები მხოლოდ. Არა მხოლოდ მცირე მხატვრულები, უსინათლო მოსწავლე, მაგალითად ეს კონკრეტული შემთხვევა შემიძლია დაგისახელოთ. ეხლა ხანს მოხდა ბათუმის ერთ-ერთ საჯარო სკოლაში ჩაირიცხა უსინათლო მოსწავლე, ასევე ფორთის საჯარო სკოლაში. ჩვენ მოგმართა სკოლები, მასწავლებლის ცენტრს მოგმართა განათლების სამინისტრომ, ნადენ ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამები მასწავლებლებისთვის და იმ სპეციალისტებისთვის, რომლებიც მუშაობენ უსინათლო მოსწავლეებთან და მცირე მხატვრულ მოსწავლეებთან. Ჩვენ გავგზავნეთ ბათუმში გავგზავნეთ ტრენერები, რომლებმაც ჩაატარეს ტრენინგები, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მასწავლებლებს ასწავლეს ბრაილის სისტემა და მისი გამოყენება. სხვადასხვა მიმართულებაა, ხო, როგორც ვიცით, არ არის პირველი, მოდით რადგან დავიწყეთ სწორედ ბრაილის შრიფტის გამოყენებით, მივყვეთ იმ მიმართულებებს, რომლებიც არის. კიდევ ზოგადად მასწავლებლის სახლს ძალიან ბევრი მიზანი და მრავალფეროვანი აქტივობა აქვს. ზოგადად მასწავლებლის სახლის მასწავლებლის სახლი, ან მასწავლებელთა პროფესიული განათლების ეროვნული ცენტრი პასუხისგებელია მასწავლებელთა და განათლების სისტემის წარმომადგენელთა კომპეტენციებზე, სტანდარტებზე და ასევე იმ პროგრამებზე, რომელიც ეხმარება მასწავლებელს სტანდარტის შესაბამისად განავითაროს თავის კომპეტენცია. ამიტომ მე ბუნებრივია ყველა მიმართულებას ვერ შევეხები, მე გახლავართ ინკლუზიური განათლების კონსულტანტი ცენტრში და ინკლუზიური განათლება არის ცენტრის ერთ-ერთი მსხვილი და მნიშვნელოვანი მიმართულება. ინკლუზიური მიმართულებები, მაგრამ დღევანდელიდან გამომდინარე, ბუნებრივია ვისაუბრებთ ინკლუზიურ განათლებაზე და ინკლუზიური განათლების ფარგლებში ცენტრს ბევრი მიმართულება აქვს, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა გამოწვევას ვუპასუხოთ, იმიტომ რომ ბავშვები არიან ძალიან განსხვავებული საჭიროებებით, ხო, შეიძლება იყოს ხედვის დარღვევა, სმენის დარღვევა, ქცევის, ინტელექტუალური განათლების და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ მასწავლებლებს უნდა შევთავაზოთ ყველა ამ ტიპის გამოწვევის შესაბამისი ტრენინგ პროგრამა თუ კურსი.
დღეს კიდევ უფრო დაუკონკრეტდეთ, ვინაიდან თეთრი ხელჯოხის დღეა და ეს დღე ეძღვნებათ ხედობის არღებს ქონე ადამიანებს, ამიტომ მე შევეხები იმ პროგრამებს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ვთავაზობთ სპეციალისტებს, მასწავლებლებს ამ შემთხვევაში და ინკლუზიური განათლების სპეციალისტებს, სპეციალურ მასწავლებელს, ფსიქოლოგს, ინკლუზიური განათლების კოორდინატორს, არსებობს მსგავსი პოზიციები სკოლაში. Და შევეხები იმ პროგრამებს, რომლებიც ჩვენ გვაქვს ამ ადამიანებისთვის. ერთ-ერთი ბრაილის სისტემა ვახსენეთ და მინდა მაინც ხაზი გავუსვა იმას, რომ მინდა საზოგადოება და განსაკუთრებით განათლების სისტემის მეშვეობით ვაცნობიერებდეთ, რომ დღეს პრინციპში განათლების სისტემის თანამედროვე განათლების სისტემის მთავარი მონაპოვარი გახლავთ ის, რომ განათლების სისტემა აღიარებს, რომ არ არსებობს ეგრეთ წოდებული საშუალო სტატისტიკური მოსწავლე, რომელიც არც არასოდეს არსებობს. დაგაშარებული ბავშვები არიან ძალიან განსხვავებულები, განსაკუთრებით 21 საუკუნეში, ხო? როდესაც უზარმაზარი კონტინიუმია მრავალფეროვნების, ბავშვები ძალიან განსხვავებულები არიან. ყოველთვის ეგრე იყო, განსაკუთრებით დღეს. აი, მაგალითად, დღეს ადამიანები მიგრირებენ, ან საცხობელ ადგილს და შეიძლება რომელიმე ნებისმიერ ქართულ სკოლაში აღმოჩნდეს ახალზელანდიელი ჩინელი მოსწავლე, ხო? ბუნებრივია, რომ მისთვის სწავლების სტრატეგიები უნდა მქონდეს ცოტა განსხვავებული, ვიდრე მაქვს ქართველ სკოლაში. იგივე მიდგომა აბსოლუტურად ამ შემთხვევაში, ხო? და კიდე რა არის ძალიან მთავარი, თარ მონაპოვარი ასე განათლების სისტემის? განათლების სისტემა აღიარებს, რომ მიუხედავად ამ ძალიან განსხვავებული უნარებისა, ინტერესებისა, შესაძლებლობებისა, საჭიროებებისა, ყველა ბავშვის ადგილი არის განათლების სკოლაში. ბახში განათლების სისტემაში ეცეთ რა, ანუ მაყურებელს უფრო აინტერესებს აი კონკრეტული საკითხები, ზოგადად და აბსტრაქტულზე მეტად. აი თუნდაც კონკრეტულად რა შეხება, რა თქმა უნდა ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ აი კონკრეტულად რო შეიძლება. კი, მე ვიცი რა დროში რაში ვარ, ამიტომ შეიძლება, ანუ აი ძალიან კარგია, რომ ფოცის და ბათუმის სკოლას, რომელი ვიღაც სკოლას მიუღია უსინათლობაში, თუმცა მე ვიცი ძალიან უარყოფითი მაგალითებიც, როცა მაგალითად საჩხერეში 9 განცხადების მიუხედავად მიმართვისა ვერ მიიღო სკოლამ ბავშვი და ესეთი შემთხვევები არის უბრალოდ ყველა ესე არ გაშლილა და ფართო საზოგადოებაში არ არის ცნობილი და მაგ სახალხო დამცველის დაინტერესდა და ასე შემდეგ. უბრალოდ სკოლა ეგ მართლა ერთი ნაბიჯია ის, რომ ვთქვათ, იცოდეს მასწავლებელმა ბრაილით უსინათლო მასწავლესთან მუშაობა, მაგრამ არც მაყურებელს უფრო ოპონირებასთან ოპონირებაში კი არ შემოდივარ, მინდა რომ მაყურებელმაც კარგად გაიგოს. მასწავლებელს, რომელსაც ეცოდინება ბრაილი, არ ნიშნავს, რომ მას ეცოდინება ყველაფერი რეალურად უსინათლო ბავშვს თუ როგორ უნდა ასწავლოს. და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რა სირთულეებთან არის ეგ დაკავშირებული. აი იგივე ჟანა როგორც ლაპარაკობდა კარგად და სწორად იმის გამო ლაპარაკობს სისტემურ ცვლილებებს. თორე ჩვენ მე შემიძლია პირდაპირ ვთქვა, რომ ის ბავშვი იქ ვერ მიიღებს ისე კარგ განათლებას, როგორც მიიღებს 202 სკოლაში. თუ უცხები ჟანა შემისწორე, მაგრამ მიდგომა აი ეს არის ის ნაბიჯები, რაც უნდა გაიაროს ჩვენ მოქვეყანა. სწორედ ამაზე საუბრობდი წინა ბლოკში, რომ ჩვენ ერთი ხელის მოსმით ვერ გადავჭერთ ამ პრობლემებს ყველაფერს ერთად. ძალიან დიდი მადლობა. გია, სწორედ მაგიტომ დავიწყე მე ცოტა ზოგადი შესავლით, იმიტომ რომ მინდა ვინაიდან მომეცა საშუალება მიმართო საზოგადოებას, რომ განათლება არის ყველა ბავშვის უფლება. გასაგებია, გია მახსენა 202 სკოლა, რომელიც არაჩვეულებრივი სკოლა და სწორედ ამისი თქმა მინდოდა, მე მაგეთკან მიყავდა საუბარი, რომ დღეს რეალობა გვაქვს ესეთი, ეს კანონით რეგულირდება, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს არაჩვეულებრივი 202 სკოლა, სადაც ძალიან კარგი სპეციალისტები არიან ხედოლობის დარღვევის, დღეს ნებისმიერ მშობელს აქვს უფლება აირჩიოს ის სკოლა, რომელიც მას უნდა.
რომელიც მისთვის ყველაზე ხელმისაწვდომია და დიახ. არჩევანის თავისუფლება, ანუ ნებისმიერ სკოლაში დღეს შეიძლება აღმოჩნდეს მხედველობის დარღვევის მქონე მოსწავლე, უსინათლო ან ცირეთ მხედველი. Ეს რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს იმას, რომ ის ოფრი ჩვენ სახელმწიფოს, როგორც სკოლას, ასევე განათლების სამინისტროს და ასევე ნებისმიერ სხვა სტრუქტურას უყენებს ვალდებულებას, რომ ბავშვი სკოლაში უნდა იყოს, მისი სკოლაში ყოფნა უნდა იყოს ძალიან ფუნქციური. ბავშვმა სკოლაში უნდა ისწავლოს. Და სკოლარი ვალდებული რომ შესთავაზოს შესაბამისი გარემო, სახელმწიფო არის ვალდებული რომ დაეხმაროს სკოლას რომ შესთავაზოს გარემო და ჩვენ გეთანხმებით ყველაფერში, რასაც ამ აი თუნდაც ბატონი გიას ნახსენების აჭხერის კონკრეტული შემთხვევა. აი მოყვა ამას რა მე რეაგირება. არა, დარჩა. ჯერჯერობით სამცხოვრთ არ გადაწყვეტილა ეგ პრობლემა დღესაც კი. Ანუ არის კარგი შემთხვევები, არის ცუდი შემთხვევები, მაგრამ აი უნდა იყოს სწორი სისტემური მიდგომა, ეგ არის რეალურად გამოსავალი, სხვა რაღაცა არ მოხდება. მე მაგალითად ჟანას თვითონაც ბევრჯერ მითხოვს და განათლების სისტემა ჟანა დღეს არც არის ზუსტად იმ განყოფილების წარმომადგენელი თუ როგორ უნდა ვთქვას სწორად, ვინც ამაზეა პასუხისმგებელი. ანუ რეალურად მე მათთვის მითხოვს რომ მაგალითად ჩემი ადრე არისო ხო, ყველა სკოლა ესე ვთქვათ ინკლუზიური და არ ქონდა სახელმწიფოს ეგ სტრატეგია რგონების მე სკოლა შეეძლო მიიღო მაგალითად უსინათლობაში. დღეს არის ეს, მაგრამ მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს რომ ვერ მიიღებს ამა თუ იმ სკოლაში მაინც ბოლომდე ხარისხიან განათლებას გარდა 202-ს და ეს ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი პრობლემაა. კი. ოღონდ ესეც არის დროის საკითხი, ამასაც უნდა შეხედოთ გლობალურად, იმიტომ რომ ახსენდეს ცნობიერება საზოგადოების. ეს არ არის მხოლოდ განათლების სისტემის პასუხისმგებლობა, ეს არის თითოეული ადამიანის და სკოლის პასუხისმგებლობა. ხო, როდესაც ჩემთან მოდის მოსწავლე, მე ვარ სკოლა, მე ვარ ვალდებული, რომ მას შევთავაზო ის, რაც მას სჭირდება. ანუ ესეც არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, ხო, ბავშვის სკოლაში. და ესეც არის 21 საუკუნის განათლების ძალიან საინტერესო მიდგომა, რომ მე სკოლაში ვსწავლობ არა იმას, რასაც ეგრეთ წოდებული საშუალო სტატისტიკური მოსწავლე, რომელიც თურმე არ არსებობს, არამედ იმას, რაც მე მჭირდება. თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ეს როგორ რადიკალურ გარდატეხას მოითხოვს ადამიანების ცნობიერებაში, ხო? ანუ მე თითოეული ადამიანი ხარ, თითოეული მასწავლებელი, თითოეული სპეციალისტი, რომელიც განათლების სისტემაში მუშაობს, ჩვენ ეს უნდა გვესმოდეს. ჩვენ როგორც კონკრეტულად თხოვეთ რას ვაკეთებთო და ამიტომ გიპასუხებთ ამაზეც. ბუნებრივია მე პირადად ვისურვებდი რომ ბევრად მეტი სერვისი შეგვეთავაზებინა ჩვენ თუნდაც მასწავლებლებისთვის ბუნებრივია მაყურებელმა მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია იქნება მომდინარე რომ მართლაც დროში ვარ შეზღუდულები. დიახ, გარდა ბრაილისა ჩვენ ასევე შევებშოთ აქ ნახსენები იყო მცირე მხედველი ადამიანები პირები მასწავლე რომელსაც განსხვავებული მიდგომა სჭირდება მათთვის სწავლების მეთოდიკები და ასევე აქვემდა ვახსენე რომ მასწავლებლები ამის შესახებ ინფორმირებული არიან. ყველა ეს მოდული და პროგრამა რომელსაც ჩვენ შევიმუშავებთ იდება მასწავლებლის სახლის ვებ გვერდზე, მასწავლებლები იციან როგორ დარეგისტრირდება და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ მაღალია დაინტერესება როგორც კიდება მოდული, ძალიან მოკლე დროში ბევრი ადამიანი რეგისტრირდება და ძალიან ხშირად როდესაც მოდიან ჩვენთან მასწავლებლები ტრენინგის დასასწრებად და გეკითხებით ყავთ თუ არა ხაზოვის დარღვევის მქონე მოსწავლე, ხშირად პასუხობენ რომ არა და შეკითხვაზე მაშინ რატომ მოხვედით ვუბედავ, რომ მაინტერესებს, იმიტომ რომ ოდესმე შეიძლება მყავდეს სპეციალური საჭირო ხოლმე მოსწავლე. ანუ მიუხედავად იმისა, რასაც გია აღნიშნავს, რომ პრობლემები არსებობს, არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ არიან თანახმანი, რომ ასწავლონ სპეციალურ საჭირო ხოლმე მოსწავლეს და ზოგადი შესავალის მაგიტომ დავიწყე ადამიანის უფლებებით, ასევე პარალელურად არსებობენ მასწავლებლები, რომლებიც ამით ინტერესდებიან. ეს ყველაზე კარგი სტატისტიკაა, რომელიც გადასამუშავებელია. დიახ,
გამოთქვამენ ზაობას, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ის არასწავლის უსინათლო მოსწავლეს, იმიტომ რომ მამის საჭიროება შეიძლება ქონდეს მომავალს. დიახ, ასევე ძალიან საინტერესო წამოწყება, ხაგი გიან შემთხვევაში ჩვენთან თანამშრომლობს, აქვს მასწავლებლის ახს ორიენტაციის და მობილობის ტრენინგ მოდულის შემუშავება. Ეს გულისხმობს ჩანათო გინდა მოგეხმარებით მაგრამ ძალიან თემატური არის, ანუ სწორედ აქაც ეს ისე არის, ეს ერთ-ერთი ადამიანი ვინც ამ მოდულს იმუშავებს და შემდეგ მასწავლებლებს ასწავლის, ასე რომ ანუ ძალიან საინტერესო, ძალიან სწორი არის, არა იმიტომ რა თქმა უნდა რომ მეც რაღაცა დოზით ვარ ჩართული, მაგრამ ყოველფერში ანუ ხდება ძალიან მარტივად რო ვთქვა, თითოეულ მასწავლებელს ეცოდინება აი რაც ხდებოდა ვიდეო ინსტრუქციაში, ეცოდინება აი თეთრი ხელჯოხი თუ გაწვდა მდგომარეობა შეიძლება დაწერილი რას ნიშნავს და ასე შემდეგ და ეცოდინება ძალიან ბევრი სოციალური მომენტი უსინათლო ადამიანის ცხოვრებიდან, თუ როგორ აღიქოს ის სამყაროს, როგორ აკეთებს ამა თუ იმ კონკრეტულ დავალებას, ან როგორ უნდა ისწავლოს მაგალითად, როგორ უნდა ასწავლოს რა, როგორია ყვითელი ფერი დაბადებიდან უსინათლო ბავშვს. ანუ ძალიან საინტერესო, ან ფიქრობ რომ თვითონ მასწავლებლების ტვინის შესაძლებლად ესე ვთქვათ, აი მცუდი მაგალითებს გულისხმობ, რა თქმა უნდა რომ ეს თქვიშანა, აი ეს ძალიან დიდ შედეგს მოგვიტანს. კი, და ერთი ასე ძალიან საინტერესო სტატისტიკა არსებობს, პრინციპში ის სკეპტიკურად განწყობილი ადამიანებიც, რომლებსაც არ ჯერათ დასაწყისში რომ შესაძლებელია ვთქვათ გნება უსინათლო ადამიანს ასწავლოთ, როგორ იმოგზაურო საქართველოდან ახალ ზელანდიაში, მაშემდეგ რაც ისინი ინფორმირებულები არიან, გადიან ტრენინგებს და უშუალოდ ხედავენ, რომ ეს შესაძლებელია, მათი დამოკიდებულება იცვლება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო მამაში ჩადოს ბევრი რესურსი. სამწუხაროდ დღეს დაახლოებით 60,000 მასწავლებელია. არ არის ბევრი ისეთი მასწავლებელი, რომელსაც ინკლუზიური განათლების სფეროში გაუვლია ტრენინგი. თუმცა ის სამწუხაროა, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაინტერესება დიდია. დაინტერესება დიდია და ხშირად იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენ კონკრეტულ სიტუაციაში შეგვიძლია რესურსი გადაანაცვლოს. ძალიან სერიოზული პრობლემა გვიდგას, არ არის საუბარი მხოლოდ ფინანსურ რესურსებზე, საუბარია ადამიანურ რესურსებზე, მაგრამ ძალიან სერიოზული პრობლემა არის კვალიფიცირებული კადრების. და ხშირად ჩვენ იმის გამო, რომ არ ყავს შესაბამისი რაოდენობის ტრენერი, ვერ უზრუნველყოფთ იმ მოთხოვნას, რომელიც არსებობს. ისეთში ესეც ძალიან მისახედია, რომ ეს უნივერსიტეტის დონეზეც უნდა დარეგულირდეს. ჩვენ ახლა ვხედავთ კადრებს, ერთგვარი ვიდეო როგორია, ლეგენდარული ქართული კადრები არ არის ეს. აი მართალი, ხარ ზუსტად ეს უნდა მეკითხა, ეს არის ფადლოვის პრობლემის ქონე ადამიანების ფლეშმობი. ჩვენ თუ რაიმე ესეთი სურვილი გაუჩნდება, რომ რა თქმა უნდა ძალიან მარტივად გააკეთებენ ქართული უსინათლოების აღმოჩენას. ყველაფერი ძალიან მარტივია რეალურად, თუ ვიცით როგორც უნდა გავაკეთოთ. და შესაძლებელი, რა თქმა უნდა. თუმცა როგორც ხდება, მეთქვარი წინ გადადგმული ნაბიჯები მაინც არის რაღაცის კონკრეტული ინიციატივები, რაც რაღაც გადაცემს ამ ნაწილს უსაუბრეთ ეს იმაზე, ყოველთვის რომ წინ მიდის ეს პროგრამა. ის უნდა დაუბრუნდეთ, მიდის წინ, ოღონდ მიდის მევა, აი და ხანდახან უსისტემოდ, აი ეს არის ძალიან გულსაკეთია. ან პრობლემა კომპლექსურია, მიდგომა უფრო ისეთი ენერგიული და თანმიმდევრული ჭირდება. და ჭირდება ბევრი კვალიფიცირებული სპეციალისტი. უნივერსიტეტმა უნდა მოამზადოს, აი მას დრო სჭირდება. თოთრის აქვე მინდა ვახსენო და ძალიან დიდი მადლობა უთხრათ. ძალიან მოკლედ. დიახ, ინკლუზიური განათლების დანერგვაში ძალიან დაგვეხმარა ნორვეგიის მთავრობა და უშუალოდ კავშირში ამ ორიენტაცია მობილობის ტრენინგის მოდულის შემუშავებასთან და განათლების და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივა იყო ეს. როგორც საქართველოს, ასევე ნორვეგიის განათლების კვლევების სამინისტროს და ისინი ამ პროცესში გვეხმარებიან არამხოლოდ ფინანსურად, არამედ სხვა კუთხითაც, მეთოდოლოგიურად, კონსტრუქტიულად და ძალიან საინტერესოა. ჩამოყავთ სპეციალისტები, ანუ უაზრებენ საშუალებას, რომ საქართველოდან წავიდნენ სპეციალისტები. ანუ რეში თქმა უნდა, პროცესი დაწყებულია და პროცესი რამოსანის გადაწყვეტა სამარკივებს ის, როცა იცი როგორი უნდა იყოს სამოქმედო გეგმა და შესაბამისად უკვე მიყვები ამ გეგმას. არის
ძალიან ბევრი პრობლემა და გამოწვევა არის კოორდინაციის პრობლემაც, უნებრივია უნდა ვთქვათ, ეს ძალიან ერთს მე დავამატებ კიდევ ერთხელ მინდა სახელმწიფოს თხოვო მიმართო და მოუწოდო საზოგადოებას ხარდაჭერისკენ აი ამ ძალიან ერთ პატარა პრობლემის გადაჭრაში, სარეაბილიტაციო ცენტრის შექმნაში, ჯარის დამეთანხმება, რომ ეს განათლებისთვის, უსინათლო განათლების ამაღლებისთვის საქართველოს იქნება უზარმაზარი წინ გადადგმული ნაბიჯი და ეს არ არის ის თანხა, არ არის ის სირთულე, რომელიც ჩვენ ქვეყანას არ შეუძლია რომ დაძლიოს. გიადეთ, მანამდე სახელმწიფოს და მიმართ მიმართვასთან ერთად მე მინდა მიმართო მაცეცო ლაპარაკობდა სანამ შემოვიდოდით რეკლამიდან რომ როდესაც მიდის მანქანა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის განკუთვნილ გასაჩერებელ ადგილას განან მანქანები და ისინი არ იწვრიან თავხედურად პირიქით იქით ეჩხუბებიან და მოდი ნუ გავჩერდებით იქ მაინც მათი ადგილია ვისაც ხელგან აჩერებს სადაც შეიძლება ბორდიურზე ანძაზე და თაზე ის ეს ადგილი მაინც დაუტოვოთ ადამიანებს და მაცაცოსთან იქნება ყველაზე საინტერესო მოსმენა იმის მისი აზრით რა უნდა იყოს სულ პირველი რაც უნდა გაკეთდეს. და შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. პირველი არის ალბათ ჩვენ მაინც საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. თუ იქნება ყოველდა ყოველ ადაპტირება საზოგადოების არაფერ ხელ შემწყობი არ არის. მარტო გარემოს ხო? გარემოს ადაპტირება თუ არ იქნება ცოტა შეგნება რომ უფრო ფრთხილად და უფრო ყურადღებით უნდა მოვექცეთ ერთმანეთს ადამიანები. კიდე ჩემთვის ყველაზე სასურველი დღესდღეობით რაც არის და რო თქვენ მიზნად მაგიას საერთოდ დასახული, ეს არის არეაბილიტაციო ცენტრი. ძალიან დიდი დამხმარე საშუალება იქნება ეს ჩემთვის, სადაც მე შევძლებ მის ვასებთი ორიენტაციის შესწავლას. ასევე ბრაილის შესწავლას მე არ მისწავლია უსინათლო სკოლაში, არ ვიცი ბრაილი. კი, რა თქმა უნდა, შემიძლია მეგობრების დახმარებით, მაგრამ ალბათ ამას ცოტა მეტი მონდომებაც უნდა და უფრო კარგი ეს იქნება, სადაც მე შევძლებ, რომ დღეების განმავლობაში შენ დათამის უფლება და სახელმწიფო უვალდებულია უზრუნველყოს ეს შენი უფლება. ანალიზი შევძლებ დამატებით კომპიუტერულ პროგრამების შესწავლას გარკვეულად ვიცი უკვე სანახევ ხეთ კომპიუტერს ვიყენებ და მომაგა უფრო მეტი სწავლა შეიძლება ეს სივრცითი ორიენტაცია ყველაზე მეტად და ბარიერების გადალახვა რაზეც კი ამ ძალიან დეტალურად კარგად ისაუბრა მე ხან ამაზე მეც ვერ დავამატებ მაგრამ ყველაზე მეტად აი ეს პრობლემა რაც მე ყოველდღურ ცხოვრებაში მდება ეს არის გარემოს ფიზიკური გარემო და საზოგადოებრივი ნობიერება რომ ზოგი ამბობს საერთოდ რატო გამოდიხარ და რატო ხარ დამოუკიდებლად გარეთ რაც ძალიან არასასიამოვნოა საზოგადოებრივი ნობიერება და სახელმწიფოს კეთილი ნება რომ ალბათ განხორციელდეს ის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი რაც საუბრობთ სარეაბილიტაციო ცენტრი მე და ძალიან დიდი მადლობა გეთქვა სტუდიაში მოგზენებისთვის იმისთვის რომ დღეს ასე საინტერესო თვის საუბრეთ გაცემს ორი ნაწილის განმავლობაში ჩვენ პირადად უფრო მეტი ვიცით ვიდრე ვიცოდით აქამდე და იმედია ჩვენ მომაყურებელმაც სულ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ვისაუბრებთ უკვე მუსიკალურ პროექტზე.